უნდა მივესალმოთ ჩვენს ტელემაყურებელს. მოკლედ, სარაგბო მსოფლიო ჩემპიონატის დაწყებამდე ერთი დღე რჩება. ხვალ თბილისის დროით 8 საათზე საქართველოს ნაკრები ჯგუფური ეტაპის პირველ შეხვედრას ავსტრალიის წინააღმდეგ გამართავს. კარს მოგვიკაკუნა ჩვენთვის საკმაოდ დაძაბულმა და მნიშვნელოვანმა თამაშმა. მაყურებელს კი კიდევ უფრო ვრცლად უნდა მოუკვეთ იმ კამპანიის დააქტიობის შესახებ, რომელიც მსოფლიოს არაგვის ჩემპიონატს უკავშირდება. დღეს ჩვენი სტუმრები კოკა ქამუშაძე, სააგენტო ფლეიმეიქერსის მართველი პარტნიორი, საუმე მიქაბერიძე, თბილისის მარკეტერი და ლევან ჯობავა, ერთ-ერთი გამორჩეული გულშემატკივარი, ასე წარვადგენთ მას. მოგესალმები. დილა, მშვიდობისა. მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. მსოფლიო ჩემპიონატთან დაკავშირებით ეს რაგბის და თბილისის ერთობლივი კამპანია უკვე დაიწყო. ერთად გავიმარჯოთ. კოკა, პირველში თქვენ მოგვიყვეთ ამ კამპანიის შესახებ. კი, ბატონო. მსოფლიო ჩემპიონატის კამპანიები ეს თუ ტრადიციად იქცა, ის შემთხვევაში იყო 2018 წელს ძალიან დიდი კამპანია, მაშინ იაპონიის მსოფლიო ჩემპიონატი იყო, იმ კამპანიას ერქვა შევერკინო მსოფლიოს და წელს არის უკვე ერთად გავიმარჯვებთ. და ამ კამპანიის თვითონ ეს სლოგანი ზგან შეიძლება არის თქო ორ კომპონენტიანი, ერთად გავიმარჯვებთ და შევეცდები თითოეულ მარგანზე ვისაუბრო. ერთად, იმიტომ რომ რაგბი არის ყველაზე გუნდური სპორტი, მე ლევანის ალბათ დაამატებს თავის მხრივ, იმიტომ რომ სულ რო ერთმა ადამიანმა გადაწყვიტოს, რომ მარტო ბურთი აიღოს და მთელ სტადიონზე იბინოს, ფიზიკურად შეუძლებელია, იმიტომ რომ წესები ზღუდავს. მაგალითად, ვიცით, რომ არის გარკვეული წესები, სადაც აუცილებელი არის, რომ მოხსენულობით რაღაც რაოდენობის ადამიანი მონაწილეობს. მაგალითად, იგივე შერკინებაში ზუსტად ვიცით, რომ 8 ადამიანი უნდა იდგეს, ვიცით, რომ აუტის მოწოდებისას კორიდორში შესაბამის რაოდენობის ადამიანი ეს მოგვი ძალიან გულდური სპორტი. შესაბამისად, ეს ერთად ყოფნის კომპონენტი რაგბისთვის ძალიან მნიშვნელოვანია და შევეცადეთ, რომ ზუსტად იგივე გადმოგვეტანა გულშემატკივრებს. იმიტომ რომ კამპანიას ნახავთ, იქ ნახავთ, რომ ძირითადად აქცენტი არის გაკეთებული გულშემატკივრებაზე და ხალხის ერთად ყოფნაზე და ჩასმული გვაქვს ჩვენ ყოველდღიურობაში ეს რაღაც რაგბული კომპონენტები. და ვხედავთ, რომ ადამიანები მათ ყოველდღიურ ცხოვრებაში აკეთებენ რაღაც ელემენტებს, რომელიც არის რაგბისთან კავშირში. შეიძლება იყოს რაც ვარჯიშის მომენტი, ან შეიძლება იყოს თვითონ უშუალოდ თამაშიდან წამოღებული რაღაც მომენტები. რაც შეეხება გავიმარჯვებთ ეხმაურება იმას, რა სტრატეგიაც ასე ვთქვათ რაგბის კავშირმა დაისახა საშუალო და გრძელვადიან პერსპექტივაში, რომ ვთქვით, რომ ჩვენ ვართ ქვეყანა, რომელსაც ამბიცია აქვს, რომ გახდეს მსოფლიო ჩემპიონი. რა თქმა უნდა, ეს არ უნდა ვიფიქროთ, რომ ამ მსოფლიო ჩემპიონატზევე გავხდებით მსოფლიო ჩემპიონები, მაგრამ რაც არ ვიტყვით, უარს. ხო, რა თქმა უნდა, უარს არ ვიტყვით, მაგრამ რაღაც გრძელვადია, ვამბობთ, რომ ჩვენთვის, აი, მე არ მეყარს ხოლმე, რომ აი სპორტში რომ თავარი არის მონაწილეობა, მე ყოველთვის ვთქვი, რომ სპორტში თავარი არის შედეგი და თავარი არის მოგება. ამიტომ ვამბობთ, რომ გრძელვადია პერსპექტივაში ჩვენ ჩემპიონები უნდა გავხდეთ და შესაბამისად ეს ერთად გავიმარჯოთ, ალბათ იქნება რაღაც ხიანი საკომუნიკაციო მესიჯი, სანამ არ მივალთ იმ წერტილამდე, რომელსაც მეძახით უშუალოდ ამ გადაჭრას. მე მგონი, რომ აუცილებლად დადგება ის დღე, როდესაც ჩვენ ვიქნებით რაგბის მსოფლიო ჩემპიონები. სალომე, შენ მინდა კითხო, გიაჩვენებები არის დაგეგმილი, სად გაიმართება და რა დაგხვდება თქვენ? მოკლედ, ამ ერთად გავიმარჯვებთ ის გარშემო, გვინდოდა, რომ გაგვერთიანებინა ყველა ადამიანი და საქართველოს ზოგადად კლიანად შესაბამისად გადავწყვიტეთ, რომ მოგვეწყო თამაშებს და ღიაჩვენებები და გვეჩვენებინა რაგბი დიდ ეკრანზე, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ გვინდა გულშემატკივარი გავზარდოთ და ასე ვთქვათ, სწორი გულშემატკივრობაც ვასწავლოთ, მხოლოდ უბრალოდ ჩვენებით და რაგბის დიდ ეკრანზე გაშვები და არ შემოვიფარგლეთ, მოვაწყვეთ საგულშემატკივრო ფანზონა, მოეწყობა და პირველი თამაში, რადგან არის ხვალ დაისტარტება ეს ყველაფერი თბილისში და 6 საათზე უკვე ველოდებით ნებისმიერ ადამიანს ჩვენი ბიჭების ბორჯალოსნების საგულშემატკივრო მათ პირველ თამაშზე ავსტრალიასთან, სადაც დახვდებათ გარდა ჩვენებისა, რომელიც უშუალოდ 8 საათზე იწყება, საკვები ზონა, ბავშვებისთვის გასართობი ზონა, სახის მოხატვა და კიდევ სხვა თავგადასავალი და გარდა ამისა იქვე დახვდება ამ კამპანიის გარშემო ჩვენი სპეციალურად შექმნილი კოლექცია, რომელიც გათამაშდება კიდეც და ასე ვთქვათ, შეძენასაც შეძლებენ სურვილი სამარ. თამაგარი, ეს იგი რაღაცნაირი სხვანაირი ემოცია, როდესაც დიდ ეკრანზე უყურებ ხოლმე სპორტს და აუცილებლად საშუალებას, რომ მთელი ოჯახით მოვიდნენ გულშემატკივრები ბავშვებთან ერთად, თან ალბათ სპორტის ამსახველობას უფრო მარტივად შეაყარებენ, თან მიიღებენ სიამოვნებას და დარწმუნებული ვარ, რომ რამდენიმე გამარჯვებასაც ვიზეიმებ ამ სპორტში. კი, იდეა კიდევ ერთი ამ ერთად გამარჯვების კამპანიის საქმე იყო, არის რომ რაღაც წარმოვიდგინეთ, რომ თითქოს მთელი ქვეყანა ვართ შეჯიბრების წინ, არსებობს ხოლმე ესეთი
პრაქტიკა, რომ რაღაც შეკრებაზე შედის გუნდი და რაღაც მომასე ხვეწავს თავის ილეთებს და სათამაშო დისციპლინას და კამპანიაზე რომ ფიქრობთ, თქვით რომ მოდი წარმოვიდგინოთ, რომ მთელი ქვეყანა ვართ ამ შეკრებაზე და ამიტომ გავაკეთეთ ის, რაც ხალხსაც ხვაყედათ ვიდეოში, რომ ვაკეთებთ რაღაც ისეთ მოძრაობებს, რომლითაც თითქოს მთელი ქვეყანა ვარჯიშობთ, რომ ეს ჩვენი ვარჯიშით აკუმულირებული ენერგია წაყვეს ჩვენ ბიჭებს. ძალიან დიდი მოტივაცია იქნება ალბათ ჩვენი მონაგვეების. და ყურების დროსაც, რა თქმა უნდა, ეს მუხტიც დარწმუნებული ვარ, რომ იმად ზუსტად არის. ხო, თბილისზე ვისაუბრეთ, თუმცა სხვა ქალაქებში როდის მოიწყობა ეს ძალები და რაში ვთქვათ, რომელ ქალაქებში იქნება მაყურებელი? 35 ქუთაისში, ზუსტად იგივე კონცეფციით და შემდეგ ბოლო თამაშზე გადავდივარ ზუგდიდში 7 ოქტომბერს. ველოდებით იქ გულშემატკივარს. მაგრამ სტარტს ეს ყველაფერი აიღებს ხვალ 9 სექტემბერს. 6 საათიდან შეგვიძლია რომ დავიწყოთ მოკლედ შემოგვიერთდით 10:25 ნომერში. თუ გაგვიმართლა და კიდე გაგძელდა ჩვენთვის ჩემპიონატი, დარწმუნებული რომ ალბათ კიდე რაღაც ქალაქებიც გადავა, იმიტომ რომ ეს სამი რაღაცაც უდათ მომხდა და სამატებელი. მოკლედ გულშემატკივარი იმედიანად ვართ, რაც თავარია და მაქსიმუმს მოვითხოვთ ყოველთვის ჩვენი ნაკრებისგან. მე მინდა რომ ლევანსაც ვკითხო. გულშემატკივრობა ზოგადად ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ტრიბუნაზე მისვლა და თამაშის ყურება არ ნიშნავს ბოლომდე გულშემატკივრობას. ეს ორი სხვადასხვა ცნებაა. მინდა რომ მაყურებელს მოუყვეთ ამ ხრივ რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენ სწორ გულშემატკივრობას, ზოგადად ქართული რაგბის და ზოგადად ქართული სპორტის მიმართ და რა არის ის აუცილებელი, ასე ვთქვათ, აი პროტოკოლით გათვალისწინებული წესები, რომელიც უნდა დავიცვათ იმისთვის, რომ ჩვენს ბიჭებს კიდევ უფრო მეტი მუხტი მივცეთ, როცა მაგალითად მივდივართ რომელიმე თამაშზე, მით უმეტეს ბოლო პერიოდში ტიერერთის გუნდების დამარცხების კარგი პრაქტიკა მივიღეთ და ჩვეულებრივ ამბათ იქცა, რომ ჩავდივართ კარდიფში და ველს ვამარცხებთან, ჩამოყვავს იტალია და უშვებს ძალიან ცუდხასიათზე და ცოტა ჩვენი მოთხოვნებიც გაიზარდა. ამიტომ ამ მორაგბე, ხო, ამ მოთხოვნების შესაბამისად ჩვენი გულშემატკივრობის კულტურაც უნდა გავზარდოთ აუცილებლად. აი ამ მიმართულებით რომ გითხრა რა არის საჭირო. კი ბატონო, მოგესალმები პირველ რიგში, მიესალმები მაყურებელს და ოვალური სპორტის მოყვარულებს და გულშემატკივრებს, ულოცავ დღეს იწყება ამბავი, რომელსაც 4 წელი ველოდებით ხოლმე იწყება, ძალიან მაგარი თამაში ზელანდია საფრანგეთით და ნუ ხვალ უკვე განსაკუთრებულად გაიხსნება ჩვენთვის მსოფლიო ჩემპიონატი. სულ ესე ვამბობდი, რომ ვინც წახვედით იქ თქვენიცით საფრანგეთში და აქ ვინც რჩებით, კი, აქ ვინც რჩებით, ჩვენ შეგვიძლია რომ აი ეს ჩვენი ენერგია ისე შევკრათ და ისე გაუგზავნოთ ბიჭებს, რომ ნახულობენ, კითხულობენ, უყვებიან და ეს მათ განწყობაზე ძალიან დადებითად მოქმედებს. გულშემატკივარს რაც შეეხება, პირველ რიგში ყველაზე მნიშვნელოვანი არის რომ 1 საათით ადრე მაინც მივიდეთ ხოლმე მოედანზე ან ეკრანზე. არ არის პრობლემა. აუცილებლად არ აქვს მნიშვნელობა როგორ მღერი. და შემზე ცუდად მე მგონი არავინ არ მღერის, მაგრამ ათეულ ვოკალურ მონაცემებს ვერ აღვაფასებს, რომ თქვენ ვერ მღერით კარგად. რა აუცილებლად უნდა მღეროთ იმ. შემდეგი ნაბიჯი რაც არის, არის ის, რომ აუცილებლად, როდესაც ჩვენ ბიჭებს რაღაცა კარგად გამოუვათ, რაღაცა შეასრულებენ, კარგი აუტი ავარდება შეკინებაში, მივაწვევით ლელოგავა, უნდა დავიხარჯოთ რა, უნდა გამოხატოთ ეს და რაღაცა თუ ვინმე მაგრა გამოხატავს ჩვენ გვერდით გაკვირებულებმა კი არ უნდა შევხედოთ რა შვებიო, პირიქით რა აუყვეთ. გაუნდა გავაურმაგოთ ეს ყველაფერი, როცა რაღაც არ გამოგდის. და მივარდაბურთი მოგაწვენ შერკინებაში, შეიძლება ლელოგავში, ანუ მაგ დროს უნდა გავამხნევოთ უფრო მეტად. კიდე ერთი მნიშვნელოვანი ამბავი, რაზეც დგას ეს სპორტი, არის ურთიერთპატივის ცემა. და აუცილებლად, როცა მოწინააღმდეგე რაღაცას კარგად გააკეთებს, მასაც ეკუთვნის ტაში. აუცილებლად. და ბოლოს ეს 5 მნიშვნელოვანი რო ჩამოთვალოთ, ბოლოს ისეთი ძალიან მნიშვნელოვანი ამბავია, რომ მოდი რა მოედნიდან გავიდეთ მას შემდეგ, როცა ბიჭები გავლენ ტრიბუნა დავკოთ მას შემდეგ, ხო, რა შედეგის მიუხედავად ბოლომდე დავრჩეთ, ეს არის ალბათ ჩვენი სენი. აი საცობიც მოიცდის, ისიც მოიცდა, აი ადრე გავძვრე და რაღაცა რაღაცნაირად გავირთულოთ. ან თამაში თუ ისე არ მიდის, როგორ ჩვენ გვინდა და გულშემატკივრები მიდიან, სულ მიჩდება კითხვა, რატომ მოხვედით მაშინ? ყველა თამაშს ხო ვერ მოიგებთ, ყველა თამაშს ვერ ვერიგებს და არ ჩვენ ვართ ამ ხრივ გამონაკლისები. ამიტომ ეს არის პატივის ცემა და გულშემატკივრობის კულტურა, რომ ბოლომდე დაუდგეთ გვერდში ჩვენს ნაკრებს, მით უმეტეს
ალბათ ლევანი ყველაზე კარგად დამეთანხმება თან ყოფილი მორაგბეა და იცის მის პერიოდში ვთქვათ სად ვიყავით და რამხელა ნაბიჯები გადავდგით წინ და უკვე სადამდე მოვედით. ასე რომ ისაც თქვენს აღნიშნეთ რომ სადღაც მომავალში არც თუ ისე შორს პრეტენზია გქონდეს რომ თუნდაც მსოფლიო ჩემპიონები გავხდეთ, ამაზე თუ არ ვისაუბრეთ, ვერასოდეს ვერ გავხდებით. უკვე რეალური ხდება, ასე რომ ჩვენც უნდა აუყვეთ ამ ბიჭებს და მაქსიმალურად მოკლედ ჩვენი მხარდაჭერა გამოვყოთ. ნამდვილად და თანაც ესე სტადიონის ყიჟინა რაღაც მე ვფიქრობ რომ არანაკლებ სანახაობრივია და არ უნდა დავაკლოთ მოკლედ გულშემატკივრობა ჩვენს რაგბის მოთამაშეებს და წარმატებები ვუსურთ. მოკლედ ჩვენ ეთერიდან თქვენ ღია სივრციდან ბიჭები საფრანგეთიდან დარწმუნებული ვარ რომ ერთორ საოცრებას მაინც შევქმნით იმიტომ რომ ტრადიციად გვექცა ისიც რომ ჩვენზე თითქოს პირველ ნომრად ყოფ გუნდებს ვამარცხებთ ხოლმე და რაღაც გეგმებს უშლით და იმედია რომ არც ეს მსოფლიო იქნება ამ ხრივ გამონაკლისი. დიდი მადლობა.